განსაკუთრებულ შაბათ კვირას კვირდება დარიანი მუშტაიდის ღონისძიების შესახებ დეტალებს ანა გზირიშვილი მოგვიყვება, რომელიც ახლა მუშტაიდის პარკში იმყოფება. Და ანა, დილა მშვიდობის. Dilam shidobis, namdilad gansakutrebuli shabatkvira gelodebat ak, Dariani Amidi namdilad aris da tu ra moxteba dges Mushtaidis parkshi moguiqveba Tamro Gamqrelidze. Dilam shidobis Tamro. Jer minda kitkhot Darianis shesakheb zogadad ra aris chves maqurebels rom vutkhrat. Darianis aris sivtse Mushtaidis bakhshi, romelis aertianebs uomrav gasardob da sotsialur aktivobas. Chven vekhmarebit startapebs popularizatsia და ცნობადობის ამაღლებაში ძალიან ბევრი ფუდ მარკეტი ეგრეთ წოდებული. მე მგონი ჯობს რომ გადავინაცვლოთ და დავათვალიეროთ. აქ არის წარმოდგენილი კომპანია ჩაუფინე და მათარა, რომელიც გვთავაზობს უგემრიელეს სასმელებს. სასმელებით დავიწყოთ ექსკურსია. სასმელებით, რა თქმა უნდა, შაბათს დილას დავიწყოთ სასმელებით. დილამშვიდობის მოგესალმებით. რა შეგიძლიათ რომ მოგვიმზადოთ და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ღონისძიება იწყება 4 საათზე, ხო? და სპეციალურად ჩვენთვის მოვიდა რამდენიმე კომპანია და ჩვენთვის მოამზადებს სასმელებს და ასევე საკვებს. აბა მოგვიყევით თქვენს შესახებ. თქვენ ჩაუფინე მომხმარებელს თავაზობს სხვადასხვა ალკოჰოლურ სასმელებს. ამ ფესტივალზე წარმოდგენილები ვართ წიპწის არყით და სხვადასხვა ფრეშებით ვამზადებთ, ფორთოხლით, ლიმნით და ასე შემდეგ. რა მოგვიმზადეთ სასმელს? ახლა მოგვიმზადეთ ჩვენი საფირმო კოქტეილი წიპწის არყით და ფორთოხლის და ლიმონის ფრეშით. შეგიძლიათ დააგემოთ. ჩავუფინოთ. კომდე შეგიძლიათ. დიდი მადლობა, გადავინაცოთ. თან მოვუყვეთ, როგორც ვიცი, დღეს კონცერტია, ხო? კი ბატონო, ჩვენ ზოგადად ყოველ შაბათკვირას სექტემბრის ბოლომდე გაგიფერადებთ ცხოვრებას. დღეს გვაქვს დაგეგმილი 9 საათზე ერეკრე დეისადის კონცერტი, რომელიც ნამდვილად არ არის გამოსატოვებელი. 9 საათზე და ესე იგი 4 საათზე დაიწყება. და არის თავისუფალი. 4 საათზე დაიწყება ესე იგი ღონისძიება და დამთავრდება. ანა, სასმელი რო დაგჭა. დაიწყება კონცერტი. კი ბატონო. სასმელი რომ დამჭა. დაბრუნდა თუ მერე ჩავუფინოთ. მერე, კი ბატონო, მერე წამოიღო. თამროს მოკითხვა დიდი სიყვარული. თამროს მოკითხვა. სტუდიიდან მოკითხვა, ბახვასგან და ზოგადად წამყვანებისგან. მოკითხეთ შემგან დიდი სიყვარულით ბახვას. მე ვხედავ აქ ყველასთვის საყვარელ დიმიტრი რჩეულიშვილს. ჩვენი დიმიტრიც მანდ არის? არ ვიცი. კი, კი, ჩვენი დიმიტრიც ნამდვილად აქ არის. ისიც მოგვიკითხე და რა საკეთებს გვითხრას აბა? ნაკერძებს მოგვიმზადებს რომ მოვიდეთ დღეს მუშტაიდში. სიყვარული ჩემგანაც მოკითხვა. როგორ ხართ? კარგად, დიმიტრი. ხო, ხართ კარგად. შესანიშნავად. მეც ასევე გადასარევად ბოლოს. დღეს მოგვიმზადებთ დღეს მინც მოვა მუშტაიდის პარკში. სამწუხაროდ ახლა ვერ მოასწრებს, ხო, დი? ახლა სამწუხაროდ ვერ მოასწრებს, რომ ცოტა გვიან ველოდებით, ხო, ხალხს? ახლა 10 საათი არის. დაახლოებით მეორე დღის მეორე ნახევარდაველოდებით ხალხს. და ეს არის ჩემი პირველი პროექტი არის, ასე ვთქვათ, ბამბუ არის ჩინური სტრაფიკების სამზარეულო. და ვისაც რუსო დააგემონოს ჩემი საჭმელი, შეიძლება მოვიდეს დარიანზე. დარიანი არის ძალიან ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, პლატფორმა იმის რომ გააცნო ახალი ბრენდი ხალხს, იმიტომ რომ უამრავი ხალხი მოდის, ძალიან საინტერესო კონცერტები იგეგმება, ძალიან კარგი აქტივობები იგეგმება და გელოდებით ყველას აქ. და მოკლედ არ ვიცი, დააგემონოთ ჩემი ჩინური სამზარეულო და ძალიან გამიხარდება თუ მობრძანდებით. დიდი მადლობა. საით შეიძლება რომ გადავინაცვლოთ ახლა. აი მექსიკანა, მექსიკური. წავიდეთ ვიმოგზაუროთ მექსიკური სამზარეულო. ბატონო, მექსიკურის გარდა ასე გვაქვს აზიური, გვაქვს იტალიური. იტალიურიც გვაქვს, კი ბატონო, მენსა, რომელიც გვთავაზობს უგემრიელეს პასტებს, გვაქვს ძალიან ბევრი დესერტები, ქართული რა თქმა უნდა. ქართული რა თქმა უნდა აუცილებლად, მაგრამ ყველაფერს ვერ განახებთ სამწუხაროდ, რომ მიდის სამზადისი და მოვიტოვებთ საღამოსთვის. რომელი საათიდან შეგვიძლია მოსვლა, რომ გაგვიმეოროთ, რომელი საათიდან შეიძლება რომ მოვიდეთ, როდის დაგხვდება ყველაფერი? 4 საათიდან შეგიძლიათ მოხვიდეთ და მე მაქვს კითხვა თქვენთან, რომელია თქვენი საყვარელი სამზარეულო და როგორ მეგობრობთ მექსიკურ სამზარეულოს? ძალიან გვიყვარს მექსიკური სამზარეულო. სამწუხაროდ ყველანაირ სამზარეულოსთან მეგობრობთ და ამიტომაც ვართ ყოველთვის ბრძოლაში წონასთან. კახას არ ეხება ეს ჩემზე და მანუ მანიკასაც არ ეხება დავრჩი მარტო. რომ მეგობრობთ? სალომეს მით უმეტეს არ ეხება და არ ეხება კიდე.
აბას ად მიხვედით დაკეთდებით გამარჯობა დილომში დაბის მოგესალმები აკოემი მექსიკური განწყობა ნამდვილად უკვე შექმნილი გაქვთ აი შემიძლია მოვირგო კიდეც თუ წინააღმდეგი არ იქნებით პირიქით გიხდება ანა სამბრერო მიერთით და განწყობა შევქმნათ რას თავაზობთ დღეს აკმესულ სტუმრებს ჩვენ დღეს ხვალ და ბევრი შაბათი კვირა კიდე თავაზობთ ძალიან გემრიელ ტაკოებს რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს არის ესეთი მექსიკური საჭმელი ტაკო თუმცა გამოძახებით და ჩვენ სამზარეულოში სხვა ბევრი პროდუქტი შეგვიძლია რომ მოხორმებო დააგემოს ტაკოსთან ერთად გვაქვს გემრიელი ჩიფსები და ჩვენ თუ ვაკეთებთ ყველაფერს და რამდენად ცხარეა ეს კერძო არ ვიცი, მეგრელებისთვის არც ისე და სხვებისთვის შეიძლება ცოტა ცხარე იყოს, მაგრამ გვაქვს შეგვიძლია ცოტა შევასწავლოთ სხვანაირად და გამოვიდეს არც თუ ისე ცხარე და ასე რომ უკმაყოფილოს არავის არ დავტოვებთ. როგორც ვიცი, ფრანგი მზარეული ყავთ, ხო? კი, გაბრიელი არის ჩვენი ფრანგი მზარეული. Hello. Can you say something for us? Yeah, of course. If you come to the park to see us, of course, the Mexican as food, we have some like crazy taco like we should try you know when we create this recipe we try to make like 35 times to make the perfect one and I think we find the perfect way to find what Georgian people want what we want to and I think you should come try and see what there is out in our food მაგრამ გაბრიელი ამბობს რომ ისეთ შესანიშნავ ტაკოს და ასევე მექსიკურ სამზარეულოს მექსიკურ კერძებს ვამზადებთ რომ აუცილებლად უნდა მოხვიდეთო და ქართველებზე არის გათვლილი ხო და მორგებული როგორც გავიგე კი კი იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ ვცადეთ ძალიან ბევრჯერ შევცვალეთ რეცეპტი ესეც აღნიშნე ხა გაბრიელმა და საბოლოო ჯამში მეგონია რომ მივედით იქამდე რომელიც ქართულ მომხარებლებისთვის არის გემრიელი და დამაკმაყოფილებელი დიდი მადლობა თამრო გადავინაცოთ ხო ახლა უკვე სხვა სამზა ქუც დაგიტოვებთ მადლობა. მაშინ აი ამ ფერ ქუც დავიღე. ნახე ახალი ფერი მოირგო. ბატონო. ანა თამროს იცი რა კითხე როგორც ვიცი ერეკლე დაისაძე ახალი პროგრამით იქნება წარმოდგენილი. და წამოსაგორებელი სივრცე სადაც შეუძლია ხალხს დაისვენოს. საგამოს ძალიან ლამაზად განაცდება. ჩვენი ძირითადი მიმართულება კი არის საკვები, მაგრამ ძალიან დატვირთული არის გასართობი აქტივობით. ყავს ძალიან ცნობილი დიჯები ყოველ შაბათ-კვირას და აი გასართობი პროგრამა ახსენეთ და როგორც ვიცი ერეკლე დეისაძე დღეს ახალი პროგრამით წარსდგება, ხო? მსვენელის წინაშე. კი ბატონო, ახალი პროგრამით პირველად წარსდგება, ესე იგი ერეკლე დეისაძე ჩვენთან 9 საათზე და ძალიან მნიშვნელოვანი ერო ხალხს ვაძლევთ საშუალებას რომ აბსოლუტურად უფასოდ დაესწროს ესეთ კონცერტს. ნამდვილად, შემდეგ შაბათ-კვირასაც თუ იგეგმება, რაიმე ღონისძიებები. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ყოველ შაბათ-კვირას იქნება DJ თავისთავად, კონცერტებს ცოტა უფრო ახლოს იქნება შაბათ-კვირისკენ დავაანონსებთ აუცილებლად და სექტემბრის ბოლომდე ყოველი შაბათ-კვირა გექნებათ დარიანი და მხიარული. აი, ამინდი თუ არ შეგიწყობთ ხელს, მაგ შემთხვევაში რა ხდება? ჩვენთან მაინც დარია სულ. წიმა თუ მაინც დარია? კი ბატონო. არ და საერთოდ შეიძლება რომ ნახოთ ხოლმე პროგრამა მაგალითად, ანუ დარიანი მუშტაიდი არის ინსტაგრამზე, ხო და ფეისბუქზეც თუ არ ვწდები. საერთოდ შეიძლება ნახოთ პროგრამა თქვენი გონისებების შესახებ. ჩვენს სოციმედიაზე, ანუ ინსტაგრამი, ფეისბუქი ძალიან აქტიური. დარიანი მუშტაიდი. კი ბატონო, დარიანი მუშტაიდი ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები ამის განვითარებაში და ყოველი ახალი აქტივობის შესახებ შეგიძლიათ მაქედან გაიგოთ. კი ბატონო, ჩვენ ვუახლოვდებით, ახლა გვითხარით, ხედავ აქ სუშს, ხო და დიდ ფუსფუს და სუში. სამზადის, დილომშიდობის. დილომშიდობის. შეგიძლიათ რამე მოგვიმზადოთ? კი, კი, აი მომზადებთ ახლავე. დასმოგიმზადებთ. დღეს მოგიზამდეთ კომბოსტო სალატს, კაცის კაცუთი, ჩვენი ბესტსელერი არის ესე რომ ვთქვათ. და ხო, დაგასინჯეთ, იმედი მოგეწონებათ. კი ბატონო, აბა ველოდებით თქვენს. აბა თან როგორ მოამზადებს ანა, ჩვენც ვისწავლოთ, იქნებ ჩვენც მოამზადოთ. ხოდა თან გითხარით რა არის საჭირო ამ კერძის მოსამზადებლად? კი ბატონო, ამ კერძის მოსამზადებლად ერთი წუთიდან ერთი წუთამდე. კი ბატონო. ანა, თამო რომელ კუთხეს სტუმრობს ხოლმე? ყველაზე ხშირად რომელი სამზარეულო უფრო უყვარს? იაპონური, მექსიკური, ჩინური. ჭირდება ისპანახის ფოთოლი, გომა პონზუ სოუსი, ესეთი იაპონური სოუსი არის. იაპონური სოუსი არის და ჭირდება მთავარი ინგრედიენტი ქათმის კაცო. ქათმის კაცო არის პანირებული ქათამი. ქათმის ფილე და ზევიდან ესხმება ბარბიკიუ სოუსი. უჰუ, და ისეთი დახრუნებული. 9
მოცხარი არ არის, ხო? აა, ბარბიკიუს соуსი არის თვითონ ცოტა მოცხარო ტიპი რა და მე ყოველთვის იმიტომ ვეკითხები რა ზოგადად ცხარე გერდებს ვერ მივიჟთმევ და აა მართლა შეგვიძლია რომ ცალკე ცოტას მოვასხეთ ცოტა ისე გასიმჯოთ და ცოტა მინდა გითხრათ რომ ძალიან მადის აღმძვრელად გამოიყურება ნამდვილად და რას გვიშვებით სახელი რომ გითხრათ ხო მე მაგას ფათაშორის სუშზე რას გვეტყვით აა სუშზე სუშის გვაქვს ამონ გვაქვს ცოტა განსხვავებული ტიპის გვაქვს სუში ბურიტო ესე რა ვთქვა ო დიდი სუში არის გვაქვს ვეჯი გვაქვს ის კრევეტის და გვაქვს ქათმის კაცუთი ძალიან დიდი მადლობა თამრო, ბოლო კითხვა თქვენთან, ყველაზე ხშირად რომელ სამზარეულოს კუთხეს სტუმრობთ სტუდიიდან იყოსი შეკითხვა. დიმიტრის კუთხე და ეს არის ჩემი ფავორიტი ნამდვილად. დიდი მადლობა. აზიური სამზარეულო ყარებია თამრო. ისე გამოგვივიდა. ვისაც გაინტერესებთ უკვე ახლოდან დააგემოვნოთ ის კერძები, რომელიც მუშტაიდში იქნება, შეგიძლიათ დღეს და ხვალ მოხვიდეთ 4-დან 11 საათამდე. ანა, დიდი მადლობა, ძალიან კარგი იყო. საათამდე გავძლოთ, უკვე მოგვაშია, ანა. ისე მოგვშივდა და ისე მოგვინდა მუშტაიდის პარკში. საოცარი ამინდია. უგემრიელესი საჭმელები, მართლა საუკეთესო შეფები ყოფილა წარმოდგენილები, სხვადასხვა კუთხის, სხვადასხვა ქვეყნის სამზარეულოებით და რა თქმა უნდა არაჩვეულებრივი ერეკლე და ისაძე ცოცხალი ბენდით წასდგება დღეს, როგორც გავიგეთ 9 საათზე მსმენელების წინაში ახალი პროგრამით თან და მოკლედ დიდი შემოვნება გველოდება. ერთი ბედნიერი დღე გავატაროთ. აი მართლა საწავიდეთ უკვე აღარ ვიცით ისეთი ამბავია.